خوتی میلیاردی سامس خوتم دی هکتاریز گانش نیانه بیشتریش. საინვესტიციო ბანკი საფონდო ბირჟა თავისუფალი ტურისტული ზონა ოლიმპიური სოფლის მსგავსი საწვრთნელი ბაზა კინოთეატრები იახტკლუბები და კომპანიები რომლებიც მზად არიან ბათუმის ახალი ქალაქის განვითარებაში ფული ჩადონ ერთ-ერთი შეხედვით ეს ყველაფერი ქართულ რეალობაში დაუჯერებელ ამბავს გავს თუმცა შავი ზღვის მარგალიტის პროექტის მენეჯერები ირწმუნებიან რომ მათ კონკრეტული ინვესტორები უკვე მოძიებული ხავთ ეგრეთ წოდებული ახალ ქალაქს კი გონიოს დასახლებაში ყოფილი სამხედრო პოლიგონის ტერიტორიაზე ბათუმელებს და სრულიად საქართველოს კორპორაცია ბიზნესისა და ტურიზმის საერთაშორისო ისო ცენტრი ფირდება. ბოლო ერთი კვირაა პროექტის მისამართით ისმის კითხვები და ეჭვებით იმაზე, თუ რამდენად რეალურია 5 მილიარდიანი პროექტის განხორციელება. დღეს სწორედ ამ თემით დაინტერესდა ბიზნეს კონტაქტის ანალიტიკა. გონიო კვარიათის ტერიტორიაზე, ეგრეთ წოდებული გონიოს პოლიგონზე, სადაც 315 ჰექტარი მიწის ნაკვეთი არის, იგეგმება ზუსტად აი ის მშენებლობა, რაზეც თქვენ საუბრეთ. ეს არის თავისუფალი ინდუსტრიული ზონა, სტატუსი უნდა მიენიჭოს ამ ტერიტორიას, სადაც თავისუფალი საინფორმაციო ტექნოლოგიური ვირტუალური ზონა შეიქმნება. ამავე დროს თავისუფალი ტურისტული ზონა, სადაც განაშენიანდება ჰაი კლასის. ბატონ გოჩამ, თავი არის თუ არა ის, რომ უნდა იყოს მანდ ეგრეთ წოდებული თავისუფალი ინდუსტრიული ზონა. ანუ ეს არის, მე მგონი, ამოსავალი ამ პროექტისა თუ ხდება? აუცილებლად, დიახ, ეს არის ამოსავალი. ეგ თუ არ განხორციელდა და ამაზე თქვენ თანხმობა თუ არ მიიღეთ საქართველოს მთავრობისგან, პროექტი შესაძლოა დადგეს კითხვის ნიშნის ქვეშ, ასეა? იცით რა არისო, ჩვენ მაგ ჭრილში არ განვიხილავთ ამ საკითხს, რომ შეიძლება არ მივიღოთ ეგ სტატუსი. ჩვენ და უნებულები ვარ. აქ იქნება თავისუფალი გეგმარება, აქ იქნება თავისუფალი სივრცეები. ბატონ ალე, გავლილი აქ ამ პროექტს უკვე ყველანაირი ინსტანცია და ის დამტკიცებულია შესაბამისი უწყებების მიერ ადგილზე. მოგახსენებთ? თუ ეს ჯერ საინვესტიციო პროექტია. რა თქმა უნდა, ეს ჯერ ჩვენ ვართ, ასე ვთქვათ, საპროექტო სტადიაში, იმ საპროექტო სტადიაში, სადაც ჯერ ჩამოყალიბებული არის საბოლოო. ეს ჯერ დემო ვერსიაა, ბატონ ვალერი, რომ მარტივად რო თქვა, თუ უკვე გამზადებულია საპროექციო სამუშაოები, გაკეთებული გაქვთ თქვენ პირადად? არა, ჯერჯერობით ეს საპროექტო სამუშაოები მუშაობის სტადიაში არის. შვეიცარიული კროფინი, ემირატების ფინანსური ჯგუფი ალიანს იუნაიტედი, კანადური World Energy Canada, არაბული, აზერბაიჯანული მურადმი ჰოლდინგი, ამერიკული არქიტექტურული კომპანია, რომელზეც სავარაუდოდ ბატონ ვალერი საუბრობდა, GV დიზაინი. ეს არის არასრული ჩამონათვალი ბატონ კონსტანტინე კომპანიებისა, რომელთანაც ზოგიერთთან უკვე ხელშეკრულება, ზოგიერთთან წინარე დათქმით არსებობს გარკვეული მოლაპარაკებები. კიდევ რომელ კომპანიებს აქვს გამოთქმული ინტერესი, რომ დაკონტრაქტნენ შავი ზღვის მარგალიტის კომპლექსს? არაბული ჯგუფი, ფინანსური ჯგუფი, რომელიც ასევე პარტნიორი ორგანიზაცია მურადმი ჰოლდინგის და რომელთა ჩამოსვლასაც ჩვენ ფაქტიურად დაახლოებით 2-3 დღეში ველოდებით, უკვე წინასწარ შეთანხმებულია და ჩარჩო პროექტი ხელშეკრულებისაც მომზადებულია და რამოდენიმე ხელშეკრულებაზეა საუბარი. ისინი გამოხატავენ მზაობას და განზრახვას იმის შესახებ, რომ ფაქტიურად პროექტი მთლიანადაც კი დააფინანსონ. თუმცა ეს არ შეიძლება. ხელ პროექტი აიღო პასუხისმგებლობა ბატონ კონსტანტინე. ესე იგი, აი ამ ზონებს, ამ ტერიტორიებს უნდა მიენიჭოს აუცილებლად თავისუფალი ინდუსტრიული. მე მესმის, რომ ეს არ არის შეიძლება უახლოესი პერსპექტივა ბატონ კონსტანტინე, მაგრამ უახლოესია მერწმუნე. სხვას გაკითხებით, ნახეთ, რა უნდა გავაკეთოთ საიმისოდ, რომ საკითხების ფორმალიზაცია დაიწყოს? გულისხმობ, შეთანხმდეთ ეს პროექტი, ინვესტორები იქნებიან ეს ინსტიტუციური ინვესტორები, თქვენი პარტნიორები თუ სხვა ტიპის გახდეს და კონკრეტულ საქმეზე გადახვიდეთ. ამისთვის რა არის საჭირო, რომ პროექციიდან გადავიდეთ უკვე კონკრეტულ ასაკებია რეალურ საქმეში? ამისათვის აბსოლუტურად საკმარისი არის ჩვენი ხელისუფლების პოლიტიკური და კეთილი ნება, რაშიც დარწმუნებული ვარ. ინვესტორების თავდაპირველი ინტერესი უპირველეს ყოვლისა იყო საფონდო ბირჟა და ფინანსური ინსტიტუტების დაფუძნება ამ თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში. ფაქტიურად ეს არ არის საფონდო ბირჟა, რომელიც საქართველოში, რა თქმა უნდა, ზონის სტატუსის მინიჭების შემთხვევაში იქნება რეგისტრირებული, თუმცა აქ საუბარია უცხოელ ბიზნეს კომპანიებზე, რომლებიც ამ საფონდო ბირჟაზე და ბიზნეს ობიექტებზე, რომლებიც ამ საფონდო ბირჟაზე განახორციელებენ ოპერირებას. კომპანია Samsung Electronics-მა Samsung-ის ბრენდ მაღაზიაში მედიის წარმომადგენლებისთვის ახალი Samsung Galaxy